მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ჩვენი ნომერ 10 გაკვეთილი და ამ გაკვეთილში მე გასწავლით წერილი სავაწერ მეწუნეცკლება მელანი ჩემო სერჟიგი მაიკითხე ყველანი ჩემი ვარდი ხარ როზენი ბუკეტი შენ შემოგებლოს გორის ბუფეტი ჩემი ვარდი ხარ როზენი ბუკეტი შენ შემოგებლოს გორის ბუფეტი მოკლედ ვიწყებთ შემდეგი აკორდიდან ისევ და ისევ აემი მაქსიმალურად ვცდილობ რომ მარტივად დავუკრა და შესაბამისად ვიწყებ ყოველთვის აემიდან რადგან ძირითადად ერთი და იგივე პრინციპით უკრავ ყველა სიმღერას ძალიან ბევრი მეკითხება აემ კაპუზე თუ რომელ ლათში მაქვს დამაგრებული მაგრამ მინდა გითხრათ რომ ამას მნიშვნელობა არ აქვს რადგან მე არ ვასწორებ ტუნერით ვაწყობ ისევ სმენით და არ არის მოკლედ იმ სტანდარტულ ჟღერადობაზე აწყობილი რომ რო გითხრათ დავუშვათ მეოთხე ლათში და ამაგრეთ ხო არ მოგცემთ იგივე ჟღერადობას ამიტომ შეგიძლიათ შეულებრივად როგორც აქვიღებ აემ აკორდს ისევე აიღოთ აი მთავარ ლათში აქეთ პირველ მეორე ლათში აემ აკორდი სო სხვა არაფერი როგორც აქვიღებ აკორდებს ისე შეგიძლიათ აიღოთ აკორდები აი აქეთ მხარეს არ არის პრობლემა ეს თუ არ გაქვთ ვიწყებთ აემ აკორდიდან წერილ სავწერ მეხუთე სიმიდან ჩამოსმა წერილ სავწერ კიდე ერთხელ მეწუნეცკლება და აქ უკვე იცვლება აკორდი დემი მელანი და ნახეთ რიტმი ჩაკვრა ცერა თითი პირველი თითი მეხუთე თითი ბოდიში ჩავკრავთ მეოთხე სიმზე ამოკვრა პირველი თითის მეორე თითის ცოტა ჩქარა აი ეს ეს პირველი ნაწილი და მეორე ნახეთ ეს შედარებით ნელაკეთდება პირველი ნაწილია ცოტა ჩქარა გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე წერილ სავწერ მეწუნეცკლება მელანი გადავდივართ ე აკორდი ჩემო ბოთი მოიკითხე ან ჩემო სერჟიკ რა ვიცი რა მნიშვნელობა აქვს სახელს ჩემო სერჟიკ ნახეთ ვამატებთ ნეკატიც მეორე სიმზე მესამე ლათში აი ჩემო სერჟიკ მოიკითხე ყველანი აემზე უბრუნდებით ისევე წერილ სავწერ მეწუნეცკლება მელანი ჩემო სერჟიკ მოიკითხე ყველანი აქ უკვე გადავდივართ ნახეთ ან შეგიძლიათ ა აკორდი ჩემი ვარდი ნახეთ ან შეგიძლიათ ეს აკორდი შეგიძლიათ A7 და კიდე აქ პირველ თითზე დამატებული F7 ჩემი ვარდი ნახეთ ჩემი ვარდი ან ჩემი ვარდი ხარ დემზე გადავიდით ჩემი ვარდი ხარ როზენი ბუკეტი აემზე შენ შემოგევლოს ისევ ის აკორდი ე აკორდია ოღონ ნეგატივი დამატებული სექტი შენ შემოგევლოს გორის ბუფეტი ჩემი ვარდი ხარ როზანი ბუკეტი შენ შემოგელოს გორის ბუფეტი
კიდევ ერთხელ წერილსავწერ მეწუნც კლება მელანი ჩემო სერჟიკ მოიკითხე ყველანი ჩემი ვარდი ხარ როზანი ბუგეტი შენ შემოგევლოს გორის ბუფეტი ჩემი ვარდი ხარ როზანი ბუგეტი შენ შემოგევლოს გორის ბუფეტი ეს ნაწილი მორჩა, მოკლედ, დამწყებისთვის, დამწყები ვინც ხართ, ეს შეგიძლიათ ეს აკორდები დაეწერებოდა აქ დიდი ალბათობით და შეგიძლიათ ამ აკორდებით დაუკრათ. თუნა სწავლიკა გქვთ, რა თქმა უნდა. თუ არა და ვინც სახელები არის ის აკორდები, შეგიძლიათ YouTube-ში ჩაწეროთ ეს აკორდი, მაგალითად AM-ი, DM-ი და მარტივად ისწავლით, როგორ აიღოთ DM-ი მაგალითად, ან AM-ი. ეხლა, ვისაც გაინტერესებს სოლო როგორც დავდე TikTok-ზე დაუშვათ. მეხუთე სიმი და პირველი სიმი, ნახეთ რა საკეთებს. აი, მეხუთე სიმი პირველი. წერილსავწერ. ან შეგიძლიათ ესე გაუკეთოთ. წერილსავწერ. მეწუნც კლება. წუნცკლება მეორე სიმი მეწუნცკლება მე დემ აკორდი მეოთხე და პირველი სიმი მელანი ნახეთ მელანი სოლო ცოტა გასაგებად რთულია, ამიტომ ახსნაც ბევრი მომიწევს და მეწელება ხოლმე ძალიან დიდი. დაუშვათ შეიძლება 9:30-იანი გაკვეთილი. მე წერილსავწერ მეწუნცკლება მელანი. ეზე ავედით ე აკორდი. ჩემო გოთიკ მოიკითხე ყველანი ჩემი ვარდი ხარ როზანი ბუგე ნახეთ როზ აი სულ ეს არის, ნახეთ. შეიძლება მარტივი არ არის თქვენთვის, ვიცი, მეც მიწვალია, რომ თითოეულ სიმს დააკვირდეთ თუ სად როგორ უნდა ამოკრათ. თუმცა ასახსნელადაც არ არის მარტივი, რომ ყოველი გადანაცვლება თითის გასრიალება, რომ ესე ახსნა არ არის, არ გამოდის. ამიტომ შეგიძლიათ რომ დააპაუზოთ, ცოტა უკან გადაახვიოთ, ძალიან ელა ახსნი. ხო დაინახეთ, ძალიან ელა მაქვს ახსნილი.
Salia did madlobas kirtit titul tkengas arhis camot series twist, videos da like a bistwis, tkeni dadebit comentare bistwis, da dazeret comentare și șemdegi romeli simre rauxna. Nahomdis.